კვირის დასაწყისში ცნობილი გახდა, რომ მთავრობაში საკადრო ცვლილებების მიხედვით 4 სამინისტროს ახალი მეთაური ეყოლება. საკადრო ცვლილებები ეკონომიკის, შინაგან საქმეთა, ფინანსთა და განათლების სამინისტროებს შეეხო. მინისტრთა განახლებულ კაბინეტს პოლიტიკოსები აფასებენ. Premier ministris mier shemotavasobuli strukturuli tsulebebi emsaporeba mtavrobashi martvis sistemis ratsionalizatsias efektianobis kide upro amagleba sakidan gamobinare chven miwesalmebit im sulis ketebas romelsats epusneba premieris es initsiativa rat chekheba sagadro gadatsqedilebs personalur gadatsqedilebs romeli chekheba konkretulad finansta saministros da shinagan sakmeta saministros fikrob rom orive kandidati shaesabameba im magal motkhonebs romelsats unda pasukhobdes rogorc shinagan sakmeta ministri ასევე ფინანსთა მინისტრი და მე ვფიქრობ რომ ამ ორი კანდიდატის დამტკიცების შემთხვევაში და მე დარწმუნებულია რომ პარლამენტი მათ დობას გამოუცხადებს გაიზრდება როგორც ერთი ისე მეორე უწყობის მართვის ეფექტიანობის ხარისხი. სამინისტროს რეალურად ოპტიმიზაცია და მოხდება ადმინისტრაციული ხარჯების დაზოგა რასაც შესაძლოა ძალიან დიდი ხანია ხელისუფლებას თხოვდა ევროპული საქართველო ამას ხოლმე მივესალმებით მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს რეალურად თანხების დაზოგა და ეს თანხები უნდა იქნეს აკუმულირებული სოციალური პრობლემების და ზოგადად საგადასახადო ლიბერალიზმის კუთხით. რა შეეხება თავად საკადრო გადაწყვეტილებებს, აი აქ ვფიქრობ რომ მართლაც ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს თავის გადაწყვეტილება. ფაქტია რომ ჯერ კიდევ ბიძინა ივანიშვილის მიმართ პერსონალური ერთგულების გრძნობა არის მთავარი კრიტერიუმი დაწინაურების, წახალისების და იერარქიულ საფეხურებზე წინ გადაწევის თვალსაზრისით. გაზრდილი ფასები გაძვირებული პროდუქტი უკმაყოფილო მოსახლეობა და კრიტიკულად განწყობილი ოპოზიცია სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ციფრებით ფასები გაზრდილია ყველაფერზე. არის უმძიმესი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა და უნდა ვთქვათ ერთი რაღაცა რომ ეს გაუსაზრისი მდგომარეობა რომელიც არის რა თქმა უნდა შექმნილია ქართული უცნობის ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა არასწორი სოციალური პოლიტიკა არასწორი დამოკიდებულება ბიზნესის მიმართულებით ჩვენ არამარტო ვამბობთ რომ ეს ასეთი გაუსაზრისი მდგომარეობა ჩვენ ევროპულ საქართველოს გვაქვს ამის ასე ვთქვათ გამოსავალიც ეს არის პირველ რიგში დამატებითი ღირებულების გადასახადის გაუქმება, ეს არის საშემოსავლო გადასახადის შემცირება, ესა მოგების გადასახადის შემცირება, ეს არის პენსიის მომატება ჩვენი პენსიონერებისთვის, რომლის საშუალებას ნამდვილად აქვს ბიუჯეტს. ბიუჯეტი, საქართველოს ბიუჯეტის 20% იხარჯება ადმინისტრაციულ რესურსზე, ანუ დაახლოებით 2 მილიარდ ლარამდე. შეიძლება ამის დაყვანა 1 მილიარდ ლარამდე და შეიძლება გამოსავალი მოიძებნოს და ეს თანხები მიემართოს ბიზნესის განვითარებისათვის. ყოველთვის არის პრობლემა ამ სამყაროში. იგი ისეთივე ძველია, როგორც თვითონ სამყარო. დამერწმუნეთ, ახალი წლის შემდეგ ფასები ალბათ ქვემოთ დაიწევს, მაგრამ ერთი რამ მინდა აღვნიშნო კიდევ. ფასების ზრდა რა თქმა უნდა არის და რა თქმა უნდა ცუდია. იგი ყველა ჩვენთაგანის ჯიბეს ეხება, მაგრამ ჩემი თქო უნდა იქნებოდა საქსტატს ან იმ ანალიტიკურ ორგანიზაციებს გაეკეთებინათ ასეთი დასკვნა, რატომ იზრდება ფასები. ჩვენ დღეს შედეგზე ვართ ორიენტირებული და არა მიზეზზე. გასუკვირაში ცნობილი გახდა, რომ შრომის ანაზღაურების შესახებ კანონში ცვლილებების შევა კანონის თანახმად პრემია უქმდება, ხოლო ჯილდო საჯარო სექტორში დასაქმებულ ადამიანებს განსაკუთრებულ შემთხვევაში გადაეცემათ. ასევე განისაზღვრება დანამატის გაცემის კრიტერიუმები ცვლილებებს საპარლამენტო ოპოზიცია აკრიტიკებს. ჩვენ ქვეყანაში მოუწესრიგებელი იყო შრომის ანაზღაურების საკითხი და ცალკეული უწყებები ინდივიდუალური შეხედულებების მიხედვით ადგენდნენ ვის რამდენი უნდა ქონოდა ხელფასი. წარმოედგინეთ, რომ ზოგიერთ სამინისტროში ერთ მინისტრის ერთ მოადგილეს ჰქონდა X რაოდენობის ხელფასი, ხოლო ზოგიერთ სამინისტროში მინისტრის მოადგილეს ჰქონდა 2X რაოდენობის ხელფასი. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ინიციატივა დროულია, თუმცა შინაარში არის ბევრი საკამათო, მაგრამ თავისთავად კანონით ამ საკითხს მოწესრიგება არის სწორი მიდგომა. რატომ რომ პარლამენტი, როგორც ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის განსაზღვრული ორგანო, იღებს კანონს და კანონის დაწესებით ქმნის იმ შეზღუდვებს, რა შეზღუდვებშიც უნდა ჩარჯდეს ყველა თანამდებობის პირი. შინაარში არის ბევრი საკამათო, ამაში თავად უმრავლესობაში მიდის კამათი, ვნახოთ რა ფორმას შეიძენს საბოლოო სახით პროექტი. წარმოდგენილი კანონ პროექტი ნაცვლად იმისა, რომ ხობდეს საზოგადოების თავარ მოთხოვნას, თავარ პრობლემას, რაც არსებობს დღეს ბიუროკრატიის დაფინანსების მიმართულებით, გაბერილ პრემია დანამატებს ასეულობით მილიონ ლარს, რომელიც იფლანგება უმეზოდ, აი ამ საკითხის მოწესრიგებას ეს კანონპროექტი ითვალისწინებს არსებული უსამართლო დაფინანსების სისტემის შენარჩუნებას და
კანონ პროექტის ავტორები არც მალავენ. ისინი აცხადებენ, რომ ის შრომის ანაზღაურების ჯამური ფონდი, რომელიც დღეს უწყებებს გააჩნიათ, ის მათ უნდა შეუნარჩუნდეთ, უბრალოდ ახლა მას არ დაერქმევა დანამატი, დაერქმევა რაღაც სახელფასო კოეფიციენტი, დაერქმევა ჯილდო და ასე შემდეგ. Депутатებმა მაუწყებლობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები გასულ კვირაში პირველი მოსმენით განიხილეს. საუბარია პროექტის იმ ნაწილზე, რომლის მიხედვითაც კერძო პროგრამებს საზოგადოებრივი მაუწყებლის 25% დაეთმობა. დეპუტატების თქმით, ცვლილებების სხვა ტელევიზიების ბიუჯეტზე უარყოფითად აისახება, რადგან საზოგადოებრივი მაუწყებელი ბიუჯეტიდან ფინანსდება. Მაუწყებელი გარკვეულწილად პარლამენტის მიერ დაკომპლექტებული ბორდით იმართება და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ აქ ვთქვათ უზრუნველყოთ დამოუკიდებლო ობიექტურობა და ვთქვათ პოლიტიკური ნეიტრალიტეტი. და ეს ჩვენი ვალდებულება და თუ ამ კუთხით იქნება შეკითხვები, ბუნებრივია ჩვენ ამას დავსვამთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ბორდის ფუნქციები არ იყოს შემცირებული და დაბალანსებული იყოს ბორდისა და ადმინისტრაციის ფუნქციები. რასთვარე ის საკითხები, რომელსაც აყენებს ვთქვათ ახალი ადმინისტრაცია და ეს კანონპროექტი იყოს, ასე ვთქვათ, ითვალისწინებდა ძირითად ამოცანებს, რაც საზოგადო მაუწყებელს ავალია და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა გარკვეული საკითხები არის, რომელიც ბუნებრივია, რომელიც მიმართა შეიძლება გაჩნდეს კითხვები. ყველა საკითხი, იგივე რეკლამის საკითხი, იგივე ბორდსა და დირექტორს შორის კომპეტენციებთან დაკავშირებული საკითხები და სხვა საკითხები, რომელიც თქვენ ახსენეთ და რომელზეც განსხვავებული მოსაზრებები იყო, ეს არის კარგად სტრუქტურიზებული და რა თქმა უნდა შეესაბამება იმ მოთხოვნებს, რა მოთხოვნებსაც ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა პასუხობდეს. საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, შეესაბამება საერთაშორისო საუკეთესოს. მოხდება სარეკლამო ბაზრის დარღვევა, დამახინჯება, რადგან საზოგადოებრივი მაუწყებელი ყველა კარგად უჩვენებს მიღებს საბიუჯეტო დაფინანსებას, რომელიც საკმაოდ დიდი არის, რამდენიმე ათეულ მილიონზე შეიძლება ავიდეს, უმეტეს მთლიანი შეფერილობის დასთანთან კიდევ უფრო იზრდება, უფრო მეტი კომერციული რეკლამა მოიზიდოს, ეს ბუნებრივია დააზარალებს სხვა კერძო ტელეკომპანიებს. აქედან გამომდინარე, ესეთი ტიპის უფლების მიცემა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის ჯამში მოახდენს ნეგატიურ გავლენას რეკლამო ბაზარზე და ზოგადად სიტყვის თავისუფლებაზე საქართველოში. საზოგადოებრივი მაუწყებლის ჩაყენება ესეთ უპირატეს ვითარებაში არის ცოტათი გაუგებარი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს აშკარად არ აისახება შედეგებზე ამ ტელევიზიის მუშაობის და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ მთავარი და გადამწყვეტი საკითხი ალბათ ამ ტელევიზიის მომავალთან დაკავშირებით არის შესაბამისი პოლიტიკური ნების არსებობა იმისთვის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მართლაც შედგეს როგორც საზოგადოებისთვის, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი ინფორმაციის მიმწოდებელი ტელევიზია, რომელსაც ჩვენ ვაფინანსებთ ჩვენი ბიუჯეტიდან. და უცვლელი თემა, რატომ უფასურდება ეროვნული ვალუტა დღითიდღე. ჩვენი რეალური მდგომარეობა უნდა დავინახოთ. ჩვენის ქვეყანა ვართ, სადაც 25 წლის განმავლობაში ჯარტის გატანა იყო ყველაზე მაგარი ბიზნესი. და სადაც ახლა როდესაც ძირითად ფაქტორებზე ვსაუბრობთ, ლარის სტაბილიზაციის ერთ-ერთი მათგანი არის გადმორიცხვები, რაც რეალობაში არის ამ ქვეყნიდან არც თუ ისე სასიამოვნო სამუშაოზე წასული ძირითად ხალბატონების მიერ გადმორიცხული $350, ხო? ახლა ასეთი ქვეყნისთვის და ეს მემკვიდრეობა ჩვენ დავქურდა და ეს არ არის ქართული ოცნების შემოქმედება, ეს ნამდვილად შეიძლება გითხრათ, ჩვენ მხოლოდ ამ მდგომარეობიდან გამოსვლისთვის ჩემი აზრით სწორნაბიჯებ ვდგამთ, მაგრამ ასეთ ეკონომიკაში ესეთი მოწყალადობა კურსის ყოველთვის შესაძლებელია. შეეხება ეროვნული ვალუტის კურსს, ფუნდამენტური ფაქტორები არ შეცვლილა, ანუ ის მაჩვენებლები მაკროეკონომიკური, რაც ჰქონდა წინა პერიოდის განმავლობაში, დაახლოებით ისეთივია. ეროვნული ვალუტის კურსის ვარდნა ძირითადად აიხსნება სეზონური ფაქტორებით, აგრეთვე გარკვეული პოლიტიკური თქვათ გავლენების თან ახლავს ამას. მოიხსენებათ, რომ წინა საარჩევნო პერიოდი იყო და გარკვეული რისკები ამ სიტუაციაში ყოველთვის არის. თუმცა ჩვენ ველოდებით, რომ უკვე ეროვნული ვალუტა არის თავისი მინიმუმებთან ახლოს და ალბათ მკვეთრი გაუარესება უკვე სავარაუდო აღარ არის.